ახალი წელი. დღესასწაული, რომელსაც მთელი მსოფლიო აღნიშნავს. ზოგისთვის ის ფიჭვის და მანდარინის არომატთან, ზოგისთვის ფეირვერკისა და დღესასწაულის ზეციურ სილამაზესთან, ზოგისთვის კი ცეცხლოვან ცეკვებსა და სიმღერებთან ასოცირდება. მაგრამ, როგორიც არ უნდა იყოს ქვეყნის ტრადიციები, მსოფლიოს ნებისმიერ წერტილში ახალი წელი ყველასათვის დღესასწაულია. როდესაც ყველას გული ერთ ენაზე საუბრობს, ზრუნველობის, სიხარულის, სულიერი სითბოსა და მეგობრობის ენაზე. ამ საახალწლოდ ჩვენ არამარტო გაჩუქებთ შესაძლებლობას გაახაროთ მეგობრები, მორთოთ სახლი, სადღესასწაულოდ და ეწვიოთ საახალწლო ღონისძიებებს, არამედ გაგაცნობთ იმ ქვეყნის საახალწლო ტრადიციებს, სადაც შეიქმნა ორიფლეიმი. შვედეთში შობა ახალი წელი მართლაც ჯადოსნურია. ყველაზე გრძელვადიანი და პომპეზური არდადეგებიც სწორედ საშობაოდ აქვს. სადღესასწაულო მზადება 13 დეკემბერს იწყება. ლეგენდის თანახმად, ეს არის წლის ყველაზე გრძელი ღამე და სწორედ ამ თარიღზე ემთხვევა მისი საშობაო მარხვის დასაწყისიც. შვედები 13 დეკემბერს წმინდა ლუსიას დღეს აღნიშნავენ. სამყაროს და სინათლის დედოფლის წმინდა ლუსიას დღე, ეს არის ტრადიცია, რომელსაც ღრმად აქვს გადგმული ფესვები შვედეთში. მას აღნიშნავენ 13 დეკემბერს. დილით ადრე გოგონა, რომელიც ასრულებს ლუსიას როლს, იმოსება თეთრ კაბაში და თავზე იდგამს გვირგვინს, რომელზეც ანთებულია სანთლები. იგი მღერის სიმღერებს, სთავაზობს გარშემო მყოფ ფუნთუშებს ზაფრანით და ჩუქნის ბავშვებს საჩუქრებს და ტკბილეულს. 1 იანვარს რეკომენდებულია, რომ მიირთვათ ვაშლი. როგორც შვედები გვეუბნებიან, თუ 1 იანვარს ვაშს მიირთმევთ, თქვენ მთელი წელი ჯანმრთელა და კარგად გამოიყურებით. და აი ამ წუთს მომბრძანდეთ ჩვენი სტუმრები, ორიფლეიმ საქართველოს გენერალური დირექტორი ბატონი ლევან ბოკუჩავა და დსთ-ს და კავკასიის ქვეყნების ვიცე-პრეზიდენტი ქემალ კაია. ჩვენ გთხოვთ ვათ კომენტარს. სიამოვნებით, მინდა მოგივოცოთ დანდეგი ახალი წელი. მე იმედი მაქვს, რომ 2016 წელმაც არ გაგვიცურა ჩვენ იმედები. ყოველთვის ხედავ პოზიტივს ნებისმიერ წელიწადში, ნებისმიერ მოვლენაში და გასაოცარი მოლოდინი მაქვს 2017 წლისათვის, რადგანაც მგონია, რომ იქნება დახუძული ბევრი საინტერესო სიახლით, როგორც ორიფლეიმისთვის, აგრეთვე ქვეყნისათვის და თითოეული ჩვენი მოსახლისათვის. Congratulations to our consultants and the leaders. Wish them a Merry Christmas and a Happy New Year. We would like to thank to all for all the efforts for 2016 and wish them the best of luck for in 2017. For sure we will be doing our best to support our consultants and the leaders. Wish you a New Year and a Merry Christmas. ყოველწლიურად შვედეთის საკონსულო მართავს ლუსიას დღესასწაულისადმი მიძღვნილ აი ესეთ საინტერესო შვედურ დღესასწაულს, სადაც დაპატიჟებულნი არიან შვედური კომპანიის წარმომადგენლები. ჩვენ უკვე რამდენიმე წელია ვესწრებით ასეთ საზეიმო მიღებას და თქვენ ალბათ ხედავთ, როგორი მორთულია ეს ლამაზი შვედური ნაძვის ხე, რომელსაც 24 დეკემბრამდე უკვე თავენ. 24 დეკემბერს ეს არის კულმინაცია, ხოლო 31 დეკემბერს ყველანი მთელი შვედეთი გარეთ ხვდება ახალ წელს, ულოცავენ ერთმანეთს, არის ფეიერვერკები და ძალიან სახალისო და საახალწლო განწყობა. თქვენ ახლა ხედავთ ალიო ფურშეს, რომელიც ლუსიას დღესადმი მიძღვნილია და აქ არის წარმოდგენილი ძალიან ბევრი თევზეული. ეს ალბათ შვედური ერთ-ერთი საუკეთესო კერძებში შედის. ხედავთ ძალიან ბევრ სტუმარს და წარმოდგენილია აგრეთვე შავი და თეთრი ღვინოების ასორტიმენტი. სულ ცოტა ხანში დაიწყება ლუსიას მილოცვა, სანტა ლუციას სიმღერა, რომელიც შვედებს ასე ძალიან უყვართ და ჩვენ აუცილებლად ჩავერთვებით და განახებთ ამ კაცს, თუ როგორ ხვდებიან შვედები 13 დეკემბერს ლუსიას დღესასწაულს. როგორც ხედავთ უკვე სტუმართა რაოდენობა ძალიან იმატა, ძალიან ბევრი ხალხი მოვიდა, ესენი არიან შვედური კომპანიის წარმომადგენლები და შვედეთის საელჩოდან ბევრი სტუმარი. მე ახლა სტუმრად მყავს აგრეთვე გოგონა, რომელიც დღეს ლუსიას როლი ერგო და ორივე სიტყვით მინდა ვკითხო, თუ იცის რამე ლუსიას შესახებ და დღეს ალბათ ძალიან ბედნიერია, რომ ამ როლის შესრულება უწევს. შვედები აღნიშნავენ ამ დღესასწაულს და მე ძალიან ბედნიერი ვარ, რომ წარმოვადგენ ამ გვირგვინს დღეს. მეც ალბათ ძალიან ვისურვებდი ლუსიას როლში ყოფნას. დღეს ლუს
მისიას დღესასწაულზე ორიფლეიმის სტენდს წარმოადგენენ ჩვენი წარმატებული კონსულტანტები თინიკო და რუსიკო. ძალიან საინტერესო გოგოები, ძალიან მზარდი მენეჯერები და ორიოდე სიტყვით თუ მათთვის რა არის ორიფლეიმი და ალბათ მოგვილოცავენ დაამდეგ შობა ახალ წელს. ორიფლეიმი არის ჩემთვის სილამაზე და არა მარტო სილამაზე, ეს არის ჩანსაღი ცხოვრების წესი. ყველას გილოცავ დაამდეგ შობა ახალ წელს, ყოფილიყოს ეს წელი თქვენთვის წარმატებული ბედნიერების მომტანი და ბევრი ბევრი სიხარულის და სურპრიზების მომტანი. რუსიკო, თქვენ რას გვეტყვით? ორიფლეიმი ჩემი საყვარელი კომპანია, ჩემი ცხოვრების სტილია, ჩემი მეგობრების და ჩემი ახლობლების. გილოცავ დაამდეგ ახალ წელს, ბრავალს დაესწარეთ ჯანმრთელები და ბედნიერები და იყავით მუდამ ლამაზები ორიფლეიმთან ერთად. ნახო, თუ რა სიახლეებს გვპირდება ორიფლეიმი ნომერ პირველ კატალოგში საახალწლო. აქ სტენდზე წარმოდგენილია ნომერ პირველ კატალოგის სიახლეები და აქციები. მინდა გითხრათ, რომ პირველ კატალოგში ძირთადად ნაკრებებზია გაკეთებული აქცენტი და მინდა ქალბატონებს შევახსენო, რომ ეს არის Novage-ის ბრენდი, რომელიც ყველანაირ ასაკზეა გათვლილი და თუ ნაკრების სახით მოიხმართ, 7-ჯერ მეტი ეფექტი აქვს, ვიდრე ცალცალკე თითოეული საშუალების მოხმარებისას. ამავდროულად დაიზოგება თქვენი თანხები, იმიტომ რომ ბევრად ნაკლები ღირს ნაკრების სახით შეძენისას. მინდა წარმოგიდგინოთ აგრეთვე, ეს არის ჯანსაღი კვება, მიკრო და მაკრო ვიტამინები ქალბატონებისთვის და აგრეთვე მამაკაცებისთვის, რომელიც შეგმატებთ ენერგიას, აგიმაღლებთ ტონუს და თქვენ თემი ზამთრის განმავლობაში იქნებით ძალიან ჯანმრთელად, ვერანაირი ვირუსი ვერ მოგერევა და ვერ შეგაშინებთ. მინდა კიდევ წარმოვადგინო ესეთი საინტერესო ფაქტი, რომ შვედებს აქვს ესეთი ლუსია დღესასწაულისადმი მიძღვნილი დეზერდორანტი და ესეთი საინტერესო სუნამო, რომელიც 50%-იანი ფასდაკლებით შეგიძლიათ შეიძინოთ მიმდინარე კატალოგში. აი ესე აფასებენ შვედები ამ დღესასწაულს. I would like to convey my very best and warmest congratulations to Oriflame with the new year 2017. I'm very happy to be able to celebrate the end of this year together with Oriflame at this Lucia reception. Thank you very much for being with us tonight. დასრულდა სანტა ლუსია სიმღერა, რომელიც არის ყველაზე კულმინაცია შვედურ დღესასწაულზე. ლუსია, ასე რომ გემშვიდობებით, საუკეთესო სურვილებით, კიდევ ერთხელ გილოცავთ 2017 წლის შემოგზავნებას და გისურვებთ ყოველივე საუკეთესოს და რაც თავარია წარმატებას.